ცხოვრებაში გაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლოზ ჟავანაძე. ზუსტად ერთი წლის წინ გარეჯობის აღნიშვნის დროს ჩატარდა დოღი, სადაც საიამ დოღის ერთ-ერთი სულისშემდგომელი გახსნათ ბატონი გიორგი იჩუკაიძე. ცხენოსანთა არმია დავით გარეჯის უდაბნოში ზუსტად იმ ადგილას მივიდა, რომელიც ჩიჩხიტურის კოშკიდან ყველაზე კარგად ჩანს. ქართულმა ცხენოსნებმა დოღის ადგილად გარეჯი დღეს საგანგებოდ შეარჩიეს. საქართველოს თითქმის ყველა რეგიონიდან ცხენოსნები ერთი მიზნით გაერთიანდნენ. დავით გარეჯი საქართველოა, ჩვენ გვჭირდება ეს ქვეყანა. ცხენები დიახ, აი აქ, აი როდესაც ეს ტარდებოდა ეს დოღი დავით გარეჯში, აი აქ აი ამ დოღის ერთ-ერთი ორგანიზატორი და სულისშემდგომელი გახლდათ ის გიორგი ჩუკაიძე, რომელიც აი ორი დღის წინ იქნა დაპატიმრებული, დაკავებულია ეს ადამიანი დღეს და დაპატიმრებულია. ეს არის გიორგი ჩუკაიძე, რომელიც ცდილობდა ჩიჩხიტურის კოშკში ასვლას, რათა მოეხდინა ამ ქართულ მადლიან მიწაზე თავისი აღსარებლობის განხორციელება. რა თქმა უნდა, ჩვენთვის მიუღებელია ძალადობა და გარკვეული ის, რაც განხორციელდა, მაგრამ ანუ საუბარი არის ის, რომ რაღაცა იარაღით ქართულ მესაზღვრეებთან დაკავშირებით იყო რაღაც ინციდენტი, მაგრამ თავად გიორგი ჩუგაიძემ გუშინ სასამართლო პროცესზე, როდესაც მას აყვეთი ღონისძიება, პატიმრობა შეუფარდეს, მან თქვა, რომ მე ავედი ჩიჩხიტურზე ქართველებისთვის, ჩემი ძმებისთვის, მე არავის მოკლა არ მინდოდა, არც ის მინდოდა, რომ ქართველების ხელით მომკვდარიყო ვინმე. მე ვარ ქართველი და ისინი არიან ჩემი ძმები. რაც შეეხება კონფლიქტს, იქვე როცა იარაღი მეჭირა, მაშინ მოუხადე ბოდიში იმ ბიჭს, როცა რათა შევატყვე, ის შეშინდა. ასეა საჭირო მეთქი, თქვენი ხელით არ უნდა მოკვდე და ჩიჩხიტურზე ასვლამდეთ თქვენ მესვით, ამიტომ ჭირდებით მეთქი. არც ავტომატი წამითმევია, როგორც საუბრობენ. უბრალოდ მეკიდა ხელი იარაღზე, არც გამომიყენებია, დავიცავი ჩემი სამშობლო. ისიც რა არის, სასამართლო გადაწყვეტს რა და როგორ მოხდა, მაგრამ ძალიან ძნელი არის. ახლა არავითარი გამართლება არ აქვს იმას, რომ რაღაცა კონფლიქტი და დაპირისპირება მოხდეს ჩვენს მესაზღვრეებთან, მაგრამ როდესაც ჩვენს მეორე იერუსალიმს ეპატრონება აზერბაიჯანი და ხშირ შემთხვევებში ქართველი მესაზღვრეებით იქცევიან ისე, როგორც არ უნდა იქცეოდნენ, და ეს ჩვენ თვალნათლივ ხედავთ, რომ იმის მაგრა დაიცონ ქართული ტერიტორია, ქართულ ტერიტორიას კი არა აზერბაიჯანულ მესაზღვრეებს იცავენ ხშირ შემთხვევებში. არ გაცემთ პასუხს, ახლა რამდენი დღიდან გამეგე რა ძიგე, პასუხს არ გაცემთ ამას, ესეთ ბიძანება და ტყუილაზე ლაპარაკები, აი რას ლაპარაკები ახლა? არ გაცემთ პასუხს, არ აკუთვნებს ეს ქვეს გამო, წაიყვანე და მაგრა დასჯიან ამის გამო. აი ერთი სიტყვაც რომ გითხრას. დიახ, აზერ ქართველი მესაზღვრე ძალიან, ესე იგი, შეწუხებულია იმითი, რომ თურმე აზერბაიჯანელ ჯარისკაცს ვიღაცა დაჟჯის და ამის გამო უშევაწუხებთ მათ. აი როდესაც ახლა ასეთ ცენებს უყურებ, მართლა რაღაცა გარკვეული აღშფოთება და შეშფოთების საფუძველი არის და ნამდვილად ყველა ქრისტიანს, ყველა ნამდვილ პატრიოტს, ნამდვილად სისხლი გვიდუ ჩვენ და არა ისა, რა ქვია, ნავთობი. და რაღაცა გარკვეული ნერვებზე როდესაც თამაშობს ხელი შენი ხელისუფლება და შენი ჯარისკაცები, როდესაც მიდიხარ იქ რაღაცა ვიღაცა მიდის და აკითხო და მე შენი ჯარისკაცი ეუბნება, რომ უშეაწუხებ, შეიძლება დასაჯონო, დასაჯონ და თავში სხვა უხლია. ეხლა რატო უნდა იდამდოს ქართველმა მესაზღვრემ აზერბაიჯანელი მესაზღვრე დაიჯება თუ არა? აი მაინტერესებს. და დღეს ეხლა ეს ადამიანი, რომელიც ჩვენ ციხე დაკავებული არის და დაპატიმრებულია, ეს ადამიანი ციხეშია, განისფერვე საპრობილეშია, იმისთვისა დაისაჯა, რომ ამოუვიდა ყელში. კიდევ ერთხელ არავის არ ვახალისებ ჩვენ, მაგრამ როდესაც შენ მიწებს აი ესე ტაცებენ და შენ მერე იმ ვინც გართმევს ამ მიწებს მეგობარს უწოდებს, ეს არის აღმაშფოთებელი. თან ის ადამიანები, რომლებიც მეგობარს უწოდებენ იმ ქვეყანას, აი ჩიჩხიტური, როდესაც იქნა და უდაბნო ადგომის მონასტერი, რომლებშიც დღეს ვერ ხდება ლოცვა, იმიტომ რომ აზერბაიჯანელები არიან, ხდება იქ შეერაღებული ბაზების, შეერაღებული ჯარისკაცების ყოფნა, რომელიც აქამდე არ ყოფილა. აი მე განახებ თვალნათლივ იმ სურათებიდანაც ნათლად ჩანს, ეს არის ჩვენი სალოცავები და ბაზები, რომლებიც განათავსა აზერბაიჯანმა, აზერბაიჯანელ ჯარ. აი ხედავთ თქვენ, ეს არის კაპიტალური ბაზები, რომლებიც მანამდე არ იყო, ეს არის არა რეალურად კარვები, არამედ კაპიტალური ბაზები არის, ხედავთ, და ეს ყველაფერი არის ქართულ სალოცავებთან.
და ეს აღშფოთებას იწვევს ჩვენში და შეშფოთებას, იმიტომ რომ ხელისუფლება სამწუხაროდ აი ამას ხდება დუმილით. ჩვენ გვიტყვეს რომ აქციებს თუ ჩაატარებთ, ნუ დაძაბავთ სიტუაციებს, რომ გაჩერებული ვართ ერთი წელი და ამერ წელიწადში რა მოხდა. აზერბაიჯანმა გამოყარა ქართველები, რაც აქამდე არ ყოფილა, ჩიჩხიტურიდან და უდაბნოდან, ააშენა კაპიტალური ბაზები და სულ ახლა ხანს კიდევ საქართველოს მოქალაქეს აზერბაიჯანელება ცეცხლის გაუხსნეს. საქართველო აზერბაიჯანის საზღვართან საქართველოს მოქალაქე ეროვნებით აზერბაიჯანელი მცხემსი დაჭრეს. გავრცელებული ინფორმაციით მცხემსი ეგრეთ წოდებულ ნეიტრალურ ზონაში იმყოფებოდა, რა დროსაც აზერბაიჯანელი მესაზღვრეების მხრიდან გაისროლეს. დაჭრილი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე საავადმყოფოში გადაიყვანეს, ინციდენტს ადასტურებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. უცხების ინფორმაციით შემთხვევა 6 დეკემბერს მოხდა. პაციენტი უკვე მოინახულეს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და აზერბაიჯანში საქართველოს საელჩოს წარმომადგენლებმა. ტელეკომპანია იმედმა უკვე საზღვარიც გააღო ჩიჩხიტურთან და თქვა რომ საზღვართან მოხდავა. აი ვიტყვი საზღვარი ჯერ არ არის განსაზღვრული და თვითონ ჩვენი მედია საშუალებები და ხშირ შემთხვევაში ხელისუფლების გარკვეული შტოები ხელს უწყობენ იმას რომ აზერბაიჯანმა მართლა ოკუპაცია და შემდგომ ანექსია განახორციელოს. აი ხა ვინმე თუ დაინტერესდა ამ საქართველოს მოქალაქით რა დღეშია და ვინმე თუ მოსთხოვა პასუხი იმისათვის რომ საქართველოს მოქალაქეს გაუცნეს ცეცხლი თავის არეში, მე არ ვიცი ეს კაც ცოცხალია თუ არა და ამის გამო პასუხი აგო თუ არა ვინმე. იჩუკაიძეს თუ აპატიმრებენ იმის გამო რომ ჩიჩხიტურში უნდა და გადასვლა და ელოცა ამ ადამიანს, ეს ვიღაცა ნაძირღლები რომ იქ ცეცხლი გაცნეს და ქართველი ადამიანი საქართველოს მოქალაქე რა მნიშვნელობა აქვს, ის აზერბაიჯანელია თუ სომეხია თუ ბერძენი არის, საქართველოს მოქალაქე აზერბაიჯანელება მესაზღვრება გაიმეტეს სასიკვდილოდ. რა ეხა ის ადამიანი ეხა ეს ვინც ეხა გადადიოდა იქ და ცხრებს აძოვებდა თუ რასაკეთებდა არ ვიცი, ის წყემსი რა აიღებდა იქა შტურმით, რამე საფრთხე ემუქრებოდა იქ რომ იქ იყო თუ რა. ანუ როდესაც იარაღს იყენებ, ამას უნდა კონდეს გარკვეული შესაბამისი პროცედურა არსებობს იმისათვის, რატომ უნდა გამოიყენოს ადამიანმა იარაღი, რა საფრთხე იყო იმისთვის რომ ეს იარაღი იქნა გამოყენებული. ამაზე ვინმე პასუხი აგო? ან აგო პასუხი მაგალითად გუში რაც მოხდა რომ აზერბაიჯანის საელჩოს ატაშემ უგარ მამოდევმა წიხლის ქვეშ გაიმდო ქართველი ესე იგი მომღერლები. ეს ერთ-ერთ იმაში მოხდა რესტორანში და ეს უგარ მამედოვი სხვათაშორის მე მქონდა ამპიროვნებასთან შეხება, შეხვედრა მქონდა, როდესაც ავლიევთან წერილი გავაგზავნე, გაუსწორდა ესე იგი საქართველოს მოქალაქეებს და ესე იგი ეს ადამიანები დაზარალებული არიან, ესე იგი და ეს ყველაფერი მოხდა თან პოლიციის თანდასწრებით და მე პოლიცია რომ მივიდა უთხრა ამ ჩვენ ბიჭებს რომ ესე იგი ჩვენ ამასო ვერ მოვთხოვთ პასუხსო, იმიტომ იმუნიტეტი აქვსო. თქვენ ალბათ გახსოვთ ჩემო მეგობრებო, რომ ჩვენი ქართველი დიპლომატი ამერიკაში მახარაძე პასუხისგებაში მისცეს, დაიჭირეს და მთელი კარიერა დაეშალა ამ კაცს იმის გამო, რომ ავარია მოუვიდა იქ ალმაში. და ეს ადამიანი თუ გვარც სახელმწიფო რა მნიშვნელობა აქვს, საელჩოს თანამშრომელი თუ კი ასე ძალადობს, პასუხი არ უნდა აგოს. აი წარმოიდგინეთ რა დონეზე არიან გათავხედებულები. ეგერ წყემს ესროლეს ტყვია, სასიკვდილოდ გაიმეტეს თუ არა კიდე გასაკვირი არ ჩანს ინფორმაციები. აგერ თბილისის შუაგულში საქართველოს მოქალაქეებს ფიზიკურად გაუსწორდნენ და ჩვენი ხელისუფლება რა თქმა უნდა როგორც ზალკანიანი გამოვა და ბოდიშს მოიხდის და იტყვის რომ აზერბაიჯანი არის ჩვენი მოკავშირე და მეგობარი. მაგრამ ამაზე რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ვისაუბროთ კომისიის ფარგლებში, უნდა ვისაუბროთ და არა იმ ფონზე რა ფონიც პარალელურად მისდევს ამ პროცესს. არ არის საიდუმლო აქციები ხელსუშლის მოლაპარაკებები. რა თქმა უნდა ხელსუშლის და ძაბავს მაშინ როდესაც ჩვენი ტერიტორიები არის ოკუპირებული რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება რომ აზერბაიჯანთან რომელიც არის ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორი და მნიშვნელოვანი სტრატეგიული პროექტები გადის ერთობლივი საქართველოს ტერიტორიაზე, სადაც ჩართული არის აზერბაიჯანი, სადაც არის მეზობელი თურქეთის ინტერესი, სადაც აი თუ საქართველოს ეღირსა ეროვნული ხელისუფლება, ეს კაცი ციხეში უნდა დალწეს საერთოდ, იმიტომ რომ კაცი იძახის. ესე იგი რუსეთის ანექსიაზე საუბრობს და ეხა აზერბაიჯანი რო ახორციელებს ოკუპაციას, ეს არაფერია. ესე იგი რუსეთმა რო ოკუპაცია განახორციელოს, კიდევ თქვენებ რუსეთის ოკუპანციას ნამდვილად გასაპროტესტებელია და გმობთ, მაგრამ აზერბაიჯანის ქმედებები არის თუ არა ოკუპაცია, როდესაც ჯერ დაუდგენელი ტერიტორია, რომელიც პრინციპში დაუდგენელია, თორე
ოფიციალურად თორე დადგენილია ეს ქართული მიწა, მაგრამ იურიდიულად ნუ ჯერ გაფორმებული არ არის რომ ეს ჩვენ საკუთრებაში იყოს, ჩვენს ფლობელობაში. უსა ამაზე ლაპარაკობს რომ ესე იგი ეს რა მოხდა, ეს ჯერ მიდის ამაზე მუშაობა და თურმე აქციები ხელს უწყობე და მაინტერესებს წვის რა ხელს უწყობს იქ ქართულ მესაზღვრებს რომ ესე იგი ქართულ ესე იგი წერს რომ იქ გაუსწორდნენ და აგერ რო აკიდე საერთო ესე მოქმედებს და იქ ბაზები რო გააკეთეს ბატონო ზალკანიანო ეს ხელს უწყობს იქ პროცესებს. მაინტერესებს ერთი აი ეს ბაზები რა იურიდიული ნორმით იქნა გათავსებული იმ ტერიტორიაზე სადაც ჯერ რეალურად არ არის. ეხლა ბაზებისგან აზერბაიჯანი არის ამ ბაზებით რისგან იცავს ამ ტერიტორიებს და ჯერ ერთიც სტატუს ქვო ყოფილიყო აი რასაფრთხეს ელის აზერბაიჯანი ქართველი მომლოცველებისგან რომლებიც ადიოდნენ იქ და ლოცულობდნენ. სხვა ხო ჩვენ სხვა დანიშნულება ხო არ აქვს იმ დავით გარეჯის ტერიტორიას რა აი ჩვენ ტანკები ყავდა ქვემეხები ყავდა თუ რა მაგრამ აი ესეთი ბოდიში და კაპიტულიანტური პოლიტიკა რომელსაც აწარმოებდეს აწარმოებს ეს რენეგატი ზალკანიანი რომელიც ლაპარაკობს იმის შესახებ რომ აი ოკუპაციას რო ახორციელებს ქვეყანა ესო ჩვენი მეგობარი არის უნდა გითხრათ ჩემო მეგობრებო რომ ჩვენ ვცხოვრობთ საქართველოს ისტორიაში ალბათ რომ გადავხედოთ ალბათ ჩვენ აი ჩვენი ისტორიის წარსული ეს არის პირველი შემთხვევა საქართველოს ისტორიაში როდესაც ქვეყანა მიაქვს შენი ტერიტორიები არ გიშვებს ა ესე იგი შეერაღების გზით არ გიშვებს იქ და შენ მე ამ ქვეყანას უწოდებ იმას მეგობარს და სტრატეგიულ მოკავშირეს. იმ გაზდა ნავთობზე თუ არის საკითხი მიმდგარი, მაშინ ესე იგი აქ მივცეთ აგერ თურქებს ისა რა ქვია აჭარა და ეგერ ჩtildeოთის ნაკადი რომ ამოქმედა და თურქები იღებენ რუს ჩვენს მოქცემენ გაზ თუ ტერიტორიებს მისცემ გაზ ყველა მოქცემს. ესე იგი რახან ჩვენ ჯერეგეთით აზერბაიჯანის გაზი თუ გადის აქედან და ნავთობი სხვა ალტერნატივა არ აქვს მაგათ რომ გაატარონ ეს ნავთობი იმიტომ რომ საიდან უნდა სად გაატარებენ ახ სომხებზე გაიყვანენ თუ სომხებზე რომლებსაც ომი აქვს თუ რუსებთან რომლებიც რუსებთანაც გარკვეული არის რაღაც პრობლემები ხო და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს პოლიტიკა ეს კაპიტულიანტური პოლიტიკა რომელიც წარმოებს არამარტო ხელისუფლების მიმართ არამედ საზოგადოების არა პოლიტიკური პარტიების მხრიდან არ არის ამაზე გარკვეული პროტესტი როგორ შეიძლება შენს მეორე იერუსალიმს გართმევდნენ და საზოგადოება ამას დუმილით ხდებოდეს და თვლიდეს რომ ეს არის მეგობარი ქვეყანა. იცით რა არის შეიძლება ვიღაცამ წაგართვას რაღაცა ტერიტორია და ეს ჩვენთვის უცხო არ არის ჩვენისთანა ქვეყნის ვიტყვი უამრავი ქვეყანა გვართმევდა და მე ვიბრუნებდით მაგრამ როდესაც გვართმევდა ბძოლობდით და მტერს მოყარეს არ ვლაპარაკობდით მტერზე რომ მოყარე არის რანერი სტრატეგიული მოკავშირე არის აზერბაიჯანი როდესაც იარაღით ხელში სალოცავებს შეურაცხყოფა საყენებს, იმიტომ რომ ხატები გამოყარეს იქიდან. მღვდლებს არ უშვებენ იქა. ვითომ ის ამოქმედა ის რაღაც შეთანხმება, არავითარი შეთანხმება არ ამოქმედა, კლავაც პრობლემები აქვს ქართველ მომლოცველებს იქ შესვლასთან დაკავშირებით. და ეხა წარმოედგინეთ თქვენ მეჩეთში რო არ შეუშვათ ჩვენ რომელიმე მუსლიმანი. საფრთხე ხო დაგვიწყებს აზერბაიჯანი. და ეს არის გაუგონარი რამ ჩემო მეგობრებო და უკვე აიცით მე ზოგიერთ ფიქრობ რომ რა არის ამ ქვეყანასთვის საჭირო რომ ეს ქვეყანა გამოფხიზდეს. კარგად მოგეხსენებათ ბახტრიონის აჯანყება რომ მოხდა იქ პიროვნება იქ და გაუპატიურებული და ამით აღშფოთა მთელი ერი. დღეს ახლა ვინმე რო გაუპატიურონ ისე არის გახწილი ეს პოლიტელი და მადლობას ეთქვია პირიქი დიდი მადლობა გაუპატიურებისთვისო რა. იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოების პოლიტელიტა და მთელი ეს დიდი ნაწილი აი მედიის გასხვებული სექსუალური ორიენტაციისა და რა აღშფოთება კი არა პირიქით მადლობას გადაუხდიან. აი რა არის მეტი საჭირო იმისთვის რომ ჩვენ გამოვთქვათ შეშფოთვა. როცა ქვეყანა გართმევს ჰერეს როდესაც გართმევს მას რა ქვია შენს მეორე იერუსალიმს როდესაც ჩვენ თბილისის ცენტრში შეურაცხყოფას აყენებს შენს მოქალაქეებს როდესაც საზღვართან შენ წყემს წყვიას ესვრიან ჯუბჩი და მე გამოდიხარ ეს რენეგატი ზალკანიანი და ლაპარაკობ რომ თურმე ჩვენი მეგობარია და თურმე აქციებიც არ უნდა გავმართოთ ჩვენ თურმე შეშფოთებაც არ უნდა გამოთქვათ და ეს ვიღაცა ეს ვიგინდა რა ჟურნალისტი რო სამთო ესო ჩვენი მეგობარი არ არისო რანერი მეგობარია ხა აი კიდევ ერთხელ ვიმეორებს საქართველოს ისტორიაზე აშ სიზგაყინული მედია სიზგაყინული საზოგადოება მე არ მახსოვს და მე მაინტერესებს ის ხალხიც კიდე გუშინ წირო ყიროდნენ გარეჯის საქართველოა დღეს აღარ არის გარეჯის საქართველო იმას რო ყიროდით რო გარეჯის საქართველოა იმის მერე მოხდა ბაზების გათავსება იქ და დღეს უფრო დამძიმდა მდგომარეობა. რატო არ ვაპროტესტებ? რატო არ ვუბარებ დევშ? რატო არ გვაქვს შესაბამისი ზომები მიღებული?
მაგრამ ეს ყველაფერი ცით რის იბრალი არის? ხელისუფლება, როდესაც ახლა 10 მილიონიანი აზერბაიჯანის პირისპირ არის, იმ აზერბაიჯანის პირისპირ, რომელსაც უხს თურქეთი და რუსეთის უმაგრებს, ძნელია გადადგას ნაბიჯი, იმიტომ რომ ეშინია მას, რომ შემდგომ შეიძლება ძალისმიერი მეთოდები იქნა გამოყენებული, მაგრამ ასეთ თუ ჩვენ ვიმუშავეთ, მაშინ ყველას უნდა დავუთმოთ, რომ ჩვენ საქართველოს ისტორიის მანძილზე ყოველთვის ჩვენ მქონდა დაპირისპირება ისეთ მეტოქებთან, რომლებიც 10ჯერ და 20ჯერ ჩვენზე ძლიერები იყვნენ. ეხლა აი აზერბაიჯანთან დაკავშირებითაც მე ვფიქრობ, ის რასაც ახლა ახორციელებს აზერბაიჯანი, მას რომ არ ქონდეს ზურგი გარკვეული დიდი ქვეყნების, ამას ვერ გააკეთებდა. რომ არ ქონდეს მას გარკვეული თბილი ურთიერთობები, კარგი ურთიერთობები, მყარი ურთიერთობები ისეთ ქვეყნებთან, მაგალითად როგორი რუსეთი არის, ამას ვერ გააკეთებდა. ჩვენ სამწუხაროდ ვერ უკვირდებით იმას, რომ ჩვენი მეფეები და ჩვენი წინაპრები იმიტომ იყვნენ რეალურად სხვადასხვა დიდ ქვეყნებთან სამეფო კარებზე, რომ მოეპოვებინათ დაცვა ჩვენი ქვეყნის და არა ის, რომ შეშფოთება აღშფოთებები მიიღოთ. და დღეს ჩვენი ქვეყანა არავინ არ დაიცავს, ეს 2008 წლის ომს ნათლად ანახა, თუ კი რაღაცა სამხედრო შეტაკებები მოხდა. აზერბაიჯანი, რომელსაც ყარაბახის პრობლემა აქვს და სომხეთთან ერთი ნაბიჯიც ვერ გადაიწია წინ, იმიტომ არის ესე მედგრად საქართველოსთან დაკავშირებით, რომ ჩვენ რუსებთან ურთიერთობა გაფუჭებული გვაქვს, არც თურქებთან აქვს დიდი კარგი დამოკიდებულება, არც ამერიკა არ გამოთქვამს დიდ აღშფოთებას და შეშფოთებას რამე რომ მოხდეს. ამით არიან ისინი ძალზე დიდ გასულებით თავზე და აი ესე მოქმედებენ. და ეხლა ხას აი მაგალითად მეხრიბ მალიევა დააჯილდოვა პუტინმა და დიდი რაღაცა დიდი რამბებით შეამკო აგრეთვე ალიევმა პუტინს. და ეს ყველაფერი არის სიგნალი, იცით რა არის ჩვენთვისაც და ჩვენი ხელისუფლებისთვის, რომ აი ჩემს გვერდით არის რუსეთი და თუ რაღაცა იქნება ჩვენ რუსეთის და თურქეთის იმედიც გვაქვს. და ამის ნათელი დასტურია ის კოლაჟი, რომელიც მოგიმზადეთ თქვენ. პრეზიდენტ რუსეთის ფედერაციის за заслуги в развитии и укреплении российско-азербайджанских отношений орденом дружбы награждена Алиева Михрибан Арифовна, первый вице-президент Азербайджанской республики. И закончившийся вчера официальный визит Мехрибана Алиева в Москву еще раз подтвердил высокий уровень наших отношений. Мы очень высоко ценим этот визит. Мы понимаем, что это случай в международной политике беспрецедентный, когда не первое лицо государства принимается на самом высоком уровне президентом, причем президентом ведущей страны мира. И президентом, который является среди политиков мира номер один. Думаю, что это не только мое мнение, но мнение подавляющего большинства руководителей. В прошлом году, в этом году тоже товарооборот вырос. Россия для Азербайджана является партнером номер один по импорту и находится на первом месте для азербайджанских экспортеров ненефтяной сферы. То есть это уже само по себе говорит о масштабах и важности сотрудничества между нашими странами. Азербайджан и Россия поддерживают друг друга на международной арене. В Азербайджане очень большим уважением относятся к российской культуре, к русской культуре, к русскому языку. Вице-президент Азербайджана также отметила, в стране любят русский язык, его учат во многих школах. В стране есть филиалы известных российских вузов, к примеру, МГУ. Все эти меры направлены на то, чтобы русский язык знали представители молодого поколения. И Михрибан имеет к этому непосредственное отношение. ისეთ აზერბაიჯანელები ხვდებიან, რომ ამ რეგიონში არის დომინანტი რუსეთი და კარგ გახსოვთ, რომ როდესაც გამწვავდა ყარაბახის კონფლიქტი აი ბოლო პერიოდში, რუსეთმა თქვა, რომ დაშორიშერება მოხდარიყო და არ გამწვავებულიყო ურთიერთობები. როდესაც მათ აქვთ ხარდაჭერა და კარგი ურთიერთობები ასეთ ძლიერ ქვეყანასთან, როგორიც რუსეთია და თურქეთი, შედაც მათ გვერდში დგას, ამიტომაც ასე თავხედულად იქცევიან გარეჯთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ჩვენმა ხელისუფლებამაც და ბევრმაც ვერ გაიგო, რომ არა მარტო გარეჯის, არამედ სოხუმის, ცხინვალის გასაღები არის მოსკოვში საძიებელი. ყველა არ იყო ჩვენი ცეკას მდივნები, რომ მაშინ სხვა რამე
ერქვა ლობისტობას, მაგრამ ზუსტად მძლავრი ლობი ყავდა ჩვენ მოსკოვში და ამიტომაც იყო, რომ კავკასიაში ყველაზე ძლიერი იყო საქართველო და არა მარტო კავკასიაში, მთელს მაშინდელ საბჭოთა კავშირში. იმიტომ რომ ჩვენ ყავდა ძლიერი ლობი. Და დღეს ჩვენ ლობი კი არა ყავს, ლობიო პრეზიდენტი ყავს, ლობის მაგივრად. Და ამიტომაც არის, რომ გადადის და გადმოდის ვინც უნდა ჩვენ საზღვრებზე. გინდა ეს აფხაზეთი, გინდა სამაჩაბლო, გინდა აგერ დავით გარეჯის მაგალითი ავიღოთ. Და მე კიდე ერთხელ ვიმეორებ. აი გაუგონარი რაღაც ხდება ჩვენ საზოგადოებაში, მედიაში, ხელისუფლებაში, რომ ესე იგი ქვეყანა, რომელიც ჩვენ გვიპყრობს, რომელიც შეურაცხყოფას გვაყენებენ, დეკლარირებული არის, რომ ეს არის მეგობარი ქვეყანა. და ეს რომდენდე უნდა გაგრძელდეს, ჩვენთვის გაუგებარია, იმიტომ რომ არ შეიძლება ესეთი შეურაცხყოფა მიაყენო იმ 6000 გარეჯეს, რომელიც ეწამა დავით გარეჯი იმისათვის, რომ ეს ტერიტორია შემორჩენილი იყოს საქართველოსთვის. და ბოლოს და ბოლოს კიდევ ეკლესიას მაინც დაუგდეთ ყური ბოლო განცხადება საპატრიარქოსი, სადაც მათ კაფიო დააფიქსირეს, რომ არ შეიძლება ესე გაგრძელდეს და რომ დავით გარეჯი საქართველო არის. მარტო ეკლესიან უგახსენდებათ, როცა არჩევნები მოახლოვდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დავით გარეჯთან მიმართებაში ესეთი კაპიტულიანტური პოლიტიკა უნდა დასრულდეს და იჩუკაიძეები და ქართველი მწყემსები კი უნდა დაიჭიროთ, დაიჭიროთ ის ხალხი, რა თქმა უნდა, რომლებიც აი ქართველებზე ცეცხლიან საქართველოს მოქალაქეებს და აქ შუა გუცენში კიდე წიხქვეში გდებენ საქართველოს მოქალაქეებს რესტორნებში. ამით ჩვენი გადაცემა ამოიწურა, ჩვენი გადაცემისთვის გაკუთვნილი დრო ამოიწურა, ეთერში ყველაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვებოდი მე ნიკოლოზ ჯავანაძე, შევხვდებით მომავალ პარასკევს ერთმანეთს.